საუკუნეზე მეტი ისტორიის მქონე ანსამბლი ერისიონის სოლო კონცერტისთვის ემზადება. პროგრამა, რომელიც უკვე ნახა 600 მილიონმა მაყურებელმა ჩინეთში, ახლა თბილისის საკონცერტო დარბაზში 28 ნოემბერს იქნება წარმოდგენილი. შოუ პროგრამაზე მაყურებელი სამხატვრო ხელმძღვანელის შერმან დიჭკუასელისა და მთავარი ქორეოგრაფის ეკა ჭკუასელის მიერ დადგმულ ახალ მუსიკალურ და ქორეოგრაფიულ ნომრებს იხილავს. ასევე წარმოდგენილი იქნება ძველი დადგმები, რომლებიც მაყურებელს დღემდე ახსოვს. ემოციები სიმართლეს გეტყვით, რომ განცდა ყოველთვის დიდია და აი ემზადებით ძალიან გულდასმით და ძალიან დიდ შრომას ვდებთ და იმედია, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც ეკადრება ჩვენს მაყურებელს, როგორც ეკადრება ჩვენს ფოლკლორს, ჩვენს ხალხურს სიმღერას და ცეკვას და როგორც მოკადრება ჩვენ ანსამბლის ისმის. უფლება არ აქვს სპანერად მოვიქცეთ. ბატონი ჯემალ ჯგუასელისა და ბატონ კაცს განსვენებული ბატონ რევაზ ჯოხმელიძეს ტანდემი, ასე ვთქვათ, ეს იყო უკვე ის ერთიანობა, რომელმაც მწვერვალზე აიყვანა, უმაღლეს მწვერვალზე ეს ანსამბლი აი ბოლო 20 წლის განმავლობაში, 25 წლის განმავლობაში, ასე ვთქვათ. და ჩვენ ვაგრძელებთ ამ საქმეს. წარმოდგენილია როგორც სიმღერები, ასევე ცეკვები და ჩვენ რითიც განსხვავდებით ერისიონი სხვა ანსამბლებისგან, ის არის, რომ სიმღერას და ცეკვას წარმოვადგენთ ერთად, ერთობლიობაში. გვაქვს ახალი ნომრები, როგორც ცეკვებში, ასევე სიმღერებშიც, როგორც ყოველთვის ნაყურებელს თავაზობთ ძალიან კარგ შოუ პროგრამას, ველოდებით მაყურებელს. გრანდიოზული ორგანყოფილებიანი შოუ პროგრამა საღამოს 8 საათზე დაიწყება და 2 საათი გაგრძელდება. აღსანიშნავია, რომ ერისიონის მსახიობები სცენაზე განახლებული კოსტუმებით წარდგებიან.